ძესთან ეროვნული ფორუმიდან. მოგესალმებით ანი. მოგესალმებით. მადლობა იმისთვის, რომ მონაწილეობთ გადაცემაში. ჩვენ პირველ და მეორე სტუმართან დავსვით შეკითხვა სწორედ თქვენს ინიციატივაზე, მაგრამ პირველ რიგში მინდა კითხოთ ამ ინიციატივის შესახებ უფრო სწორად დეტალური ინფორმაცია, რომ მოგვაწოდოთ, რას ნიშნავს რეალური ნამდვილი სერიოზული ევროპული და კლასიკური ტიპის პარტიის შექმნა. იმას, რომ მოვიდათ, რომ პარტიებმა ვიფიქროთ არაპარტიულ ინტერესებზე, არამედ იმაზე, რა სჭირდება ქვეყანას. ვიფიქროთ იმაზე, რამდენად არის შესაძლებელი მოიძებნოს ყველა რესურსი, მოხდეს თავმოყრა ამ რესურსის და დავიწყოთ კონსულტაციები, შეგვიძლია თუ არა გავაკეთოთ ერთი ძლიერი ევროპული ტიპის, კლასიკური ევროპული ტიპის პარტია. თუ თქვენ მე შემეკითხებით, არის თუ არა მზად დღეს ქართული პოლიტიკური სპექტრი ამისთვის, მე კარგად მესმის ის პირველი რეაქციები, რომელიც ამის ახლავს თან, ვინაიდან ჯერ კიდევ არც ჩევნების შემდგომია ეიფორია, ჯერ კიდევ კარგად არ არის გააზრებული ის პროცესები, რომელიც მიმდინარეობს, და აქედან გამომდინარე ჩემთვის აბსოლუტურად გასაგები არის ახლა, რაც მესმის ამ ჩვენს შეთავაზებასთან დაკავშირებით ყველა პოლიტიკური ძალის ხრიდან. ხა თქვენ ეთერში იყო ბატონი სამუშია, რომელიც ამბობდა, რომ ისინი აპირებენ განახლებული გუნდით წარდგენას. მე მივესალმები, ძალიან კარგია, ვიღაც მიიღებს ჩვენს ინიციატივას, ვიღაც არა, ვიღაც ჩათვლის, რომ მარტო ბრძოლის გაგრძელება არის უმჯობესი, თუმცა ამ ყველაფერს ალბათ აჩვენებს პროცესი, როგორ შეგვიძლია ჩვენ ვითანამშრომლოთ და როგორი უნდა იყოს და როგორი უნდა იყოს სამომავლოდ უკვე, რაზე უნდა შევთანხმდეთ. ჩვენ ცალსახად ვაცხადებთ ევროპულ ფორუმში, რომ დღეს მოცემულობა არის ასეთი, რომ პოლიტიკური სპექტრის დიდი ნაწილი დარჩენილი არის საკანონმდებლო ორგანოს მიღმა, თუმცა ეს არ ნიშნავს იმას, რომ პოლიტიკური პროცესების მიღმა არის დარჩენილი. მით უმეტეს, თუ იმ გამოწვევებსაც გავითვალისწინებთ, რომელიც დგას ჩვენი ქვეყნის წინაშე, თუ იმასაც გავითვალისწინებთ, რომ ძალიან მალე ამ მრჩეველი კიდევ უფრო მეტად იმედგაცრუებული დარჩება, თუ იმასაც გავითვალისწინებთ, რომ პარლამენტი ძალიან დიდი ალბათობით იქნება ორი პოლიტიკური ძალის პოლიგონი, ბრძოლის პოლიგონი, ეს არის ქართული ოცნება და ნაციონალური მოძრაობა, მე ვფიქრობ, რომ რეალური პოლიტიკა გაკეთდება სხვაგან და ამისთვის უნდა იყოს საზოგადოება მზად, როგორც პოლიტიკური სპექტრი, ისე დანარჩენი საზოგადოება. ერთი შეკითხვა მაქვს კიდევ თქვენთან. პოლიტიკოსები ითხოვენ უფრო მეტ ახსნას და დასაბუთებას ამ ინიციატივასთან დაკავშირებით და რატომ? ისინი ამბობენ, მაგათაც ზაქარია ხუცნაშვილის განცხადება მინდა ისე მოვიყვანო, რომელიც აღნიშნავს, რომ პროდასალური ძალაა ქართული ოცნებაცო და რატომ საუბრობენ იმაზე, რომ პროდასალური ძალები უნდა გავერთიანდეთო, რას გულისხმობენო? ანუ კითხვა. ჩვენ გულისხმობთ იმას, რომ კლასიკური ევროპული ტიპის პარტია ჩამოვაყალიბოთ 21 საუკუნეში, რომ საკონსტიტუციო უმრავლესობაზე ოცნებობს და არა მხოლოდ ოცნებობს, ამას გააკეთებს სახელისუფლო გუნდი. მე ვფიქრობ, რომ იმას ნაკლები პრეტენზია უნდა ჰქონდეს პროევროპელობაზე და ზოგადად იმ პრინციპებზე, რომელიც დემოკრატიული სახელმწიფოს ანაბანა. აქედან გამომდინარე, მე ვიყავი პარლამენტში უმრავლესობის წევრი და შესაბამისად მე ძალიან კარგად მესმის, როგორი შეიძლება იყოს ის პარლამენტი, სადაც აბსოლუტური უმრავლესობა ექნება ერთ პარტიას, სრული პასუხისმგებლობით გეუბნებით ყველა ის გადაწყვეტილება, რომელიც თავში მოუვა ლიდერშიპს ან ერთ ადამიანს, რომელსაც გარკვეული ზეგავლენა ექნება გუნდზე, უპრობლემოდ იქნება გატანილი პარლამენტში, თუ არა და ჩვენ ამის მომსწრენი გავხდებით აუცილებლად. როგორც ჩანს, პოლიტიკოსები და სხვადასხვა პოლიტიკური პარტიების წარმომადგენლები, რომლებიც ვიყავით უმრავლესობაში, მაინც მეტნაკლებად პრობლემას ქნიდით ხოლმე გარკვეულ საკითხებთან დაკავშირებით. დღეს ეს მოცემულობა არ იქნება. ეს პარლამენტი იქნება კლასიკური მაგალითი იმის, როგორ უნდა წავიდეს დირექტივა ზემოდან და როგორ უნდა შესრულდეს ის ერთად. ამაზე მაშინ კითხავს, თქვენ იზიარებთ გირჩის ლიდერის პოზიციას, რომ საკონსტიტუციო უმრავლესობის წინააღმდეგ უნდა მივცეთ ყველა ხმა მეორე ტურშია? არა, რა თქმა უნდა, არ ვიზიარებ ამას და არ ვიზიარებ, არა იმიტომ, რომ საკონსტიტუციო უმრავლესობის წინააღმდეგ ვაძლევ ხმას, არამედ იმიტომ, რომ ქართული ოცნებაც და ნაციონალური მოძრაობა ჩემთვის არის ერთი და იგივე, ამიტომ არანაირი მნიშვნელობა არ აქვს, სად რომელი კანდიდატი გაიმარჯვებს. ამიტომ ჩვენ
პრაქტიკულად გავემიჯნებით მეორე ტურის პროცესებს და ძალიან საინტერესო იქნება, როგორ განვითარდება ეს პროცესები, თანთო იმასაც გავითვალისწინებთ, რომ ამ ორივე ძალას ერთმანეთის ზემოთყების კარგი გამოცდილება აქვს, არ გამოვრიცხავ, რომ ეს მრავლად იყოს იმ მაჟორიტარულ ოლქებში, სადაც იქნებიან წარმოდგენილი ეს კანდიდატები. ინიციატივას მინდა დავუბრუნდე, ანუ რატომ ახლა, ანუ აწინა საარჩევნო პერიოდში არ გქონიათ თუნდაც მოსაზრება ან კონსულტაციები, რომ მაშინ პირადად ჩემს მაგალითს გეტყვით. მე მეგონა და სამწუხარო რომ შევწდი, მე მეგონა რომ ჩვენ 2012 წლის გამარჯვების შემდეგ, როდესაც ჰქონდა ამბიცია იმის, რომ ავაშენებდით ნამდვილად ევროპულ ქვეყანას დაფუძნებულს მრავალპარტიულობაზე და სადაც საარჩევნო გარემო ყველასთვის იქნებოდა თანაბარი და სისტემა კი არ მოიგებდა არჩევნებს, ახლა რომ როგორც მოხდა, არამედ ყველასთვის ექნებოდა შანსი, მე ვფიქრობდი რომ თანაბარ გარემოში ყველას ექნებოდა შესაძლებლობა გარკვეული შედეგები დაეთო, როგორც პერსონალურად, მაგალითად მაჟორიტარულ ოლქებში, ისე ვთქვათ პარტიულად. აქედან გამომდინარე, მე თითქმის დარწმუნებული ვიყავი, რომ მრავალ პარტიული იქნებოდა, ყოველ შემთხვევაში 6-7 პარტია იქნებოდა წარმოდგენილი პარლამენტში და ასევე მეგონა, რომ ეს აწყობდა ბატონ ბიძინა ივანიშვილსაც. თუმცა ის აცხადებდა, რომ საკონსტიტუციო უმრავლესობა მჭირდებაო, მაგრამ მე მაინც ვფიქრე, რომ მას თუნდაც სამომავლოდ როგორც წარმოედინტო ეს ქვეყანა, ხო ყოველას გიყვარს, არა, ხო ყოველას წარმოგვიდგენია როგორი უნდა განვითარდეს. ჰქონდა იმე, არა, დავასრულებ თუ შეიძლება. დიახ. ალბათ სხვა პარტიებსაც ჰქონდათ, იმიტომ რომ ეხა რომ არ ყოფილიყო ამის იმედი, რა თქმა უნდა, ჩვენ იძულებული ვიქნებოდი კონსულტაციები გაგვემართა. დავასრულებ. ჩვენ ჰქონდა თუ მოხდებოდა ისე როგორც ჩვენ წარმოგვედგინა, დღეს უნდა მიგვეღო დაახლოებით ეს 6-7 პარტია, რომელიც გადალახავდა სხვას, რა თქმა უნდა, მართველი გუნდი მაინც იქნებოდა ქართული ოცნება, მაგრამ პარლამენტი იქნებოდა ის ადგილი, სადაც იქნებოდა ბევრი განსხვავებული აზრი და საბოლოოდ კონსენსუსი ბევრად უკეთესი იქნებოდა ვიდრე ახლა. ახლა იქნება საოცრება. მე თქვენ ამის გარანტიას გაძლევთ, რომ ამ მოწვევის პარლამენტში ჩვენ გვექნება საოცარი გადაწყვეტილებები. მე არ გამოვრიცხავ, რომ ერთ-ერთი პირველი ნამდვილად კარგი თუ საოცრად ცუდი. აი საოცრებებს დაატრიალებს ეს პარლამენტი, აი რეკორდებს მოხსნის, მაგალითად როგორ უნდა დაუჭიროს მხარი ერთხმად ამა თუ იმ გადაწყვეტილებას, მათ შორის საკონსტიტუციო ცვლილებას, მათ შორის იმას, რომ ხალხმა კი არ აირჩიოს პრეზიდენტი, არამედ აირჩიოს ეს პარლამენტში შეკრებილმა საზოგადოება. მე კი მგონია, რომ საქართველოს პრეზიდენტი უნდა აირჩიოს ხალხმა და არავის აქვს უფლება ეს ამ არჩევანის უფლება მას ვინმემ ჩამოართვას. ასე რომ აი ესეთი ბევრი ძალიან საინტერესო და საოცარი გადაწყვეტილების მომსწრეები ვიქნებით ჩვენ. ინიციატივასთან დაკავშირებით ასრთა სხვადასხვაობა, რა თქმა უნდა, თან ეს პირველი ეტაპია, არ ვიცით ახლა ხვალ რა იქნება და რა განცხადებებს გააკეთებენ პოლიტიკური პარტიების წარმომადგენლები, მაგრამ თავისუფალი დემოკრატების წევრმა განაცხადა, რომ არ ფიქრობენ, რომ განახლებული გუნდი უნდა გაერთიანდეს სხვა პარტიებთან ერთად და ერთ პარტიად ჩამოყალიბდეს, მაგრამ დღეს კახა შარტაომ განაცხადა, რომ ერთ-ორ პარტიასთან კონსულტაციები გაიმართაო. ვისთან გაიმართა, შეგიძლიათ რომ გითხრათ და როგორია მათი დამოკიდებულება ამ ეტაპზე და პოზიცია? მე რა თქმა უნდა არ მაქვს ამის უფლება მოსილება, რომ ამის შესახებ ვისაუბრო, თუმცა დადასტურება რა თქმა უნდა შემიძლია, რომ მიმდინარეობდა კონსულტაციები, არა მხოლოდ კონსულტაციები, რა თქმა უნდა ამ იდეის შესახებ, ვიდრე გავაჟღერებდით ამ ადამიანებთან ქონდა საუბარი. როგორია ამ მათი დამოკიდებულება, შეგიძლიათ რომ გითხრათ? ფიქრობენ ესენი? სხვათა შორის არც თუ ისე გამოუცდელი პოლიტიკოსები არიან. აქედან გამომდინარე, მე ყოველას ვურჩევდი და ვთხოვდი, რომ ვიფიქროთ ამაზე. ის კი არა, რომ არ ვი ამ ყოვარის თქმას, ამ თქვა განსხვავებული პოზიციის დაფიქსირებას ყოველთვის დავაფიქსირებ. განსაკუთრებით მაშინ, როდესაც აი დეტალებზე დავიწყებ საუბარს. მოდი ყველამ ერთად ვიფიქროთ, როგორი არის ეს ევროპული ტიპის, კლასიკური ევროპული ტიპის პარტია? იქნება ეს არის ის გამოსავალი, როდესაც მესიები აღარ დასჭირდება ქვეყანას და როცა ბელადებს შორის არ იქნება არჩევანი გასაკეთებელი. ჩვენ სამწუხაროდ ამ დრომდე ვერ გავთავისუფლდით იმისგან, რომ საზოგადოებას მესიები სჭირდება. მესიები არ ჭირდება ჩვენ ქვეყანას. ჩვენ ქვეყანას ჭირდება განვითარებული სამოქალაქო საზოგადოება აღჭურვილი პასუხისმგებლობით. სწორედ ასეთ შემთხვევაში ვეღარ გაბედავს მე სისტემა, ეგრეთ წოდებული სუსი, რომ არჩევნები ჩაატაროს ისე, რომ ძევალი გახადოს მთელი ქვეყნის მოსახლეობას. ანუ ახლა სუსმა ჩაატარა არჩევნები, ამის თქმით. რა თქმა უნდა, სუსი იყო აღმასრულებელი, სხვა მხრივ სახელმწიფო მანქანამ ჩაატარა არჩევნები მთელი თავისი შემა
წარმოადგენელი კომპონენტებით. მე ხა ამას აღარ ჩამოთვლი, სადაც ჩართულიყო ყველაფერი, როგორც საარჩევნო დღეს, ისე არჩევნებამდე, როგორ უნდა მისულიყნო, თქვა, როგორ უნდა ყოფილიყო გარანტირებული. მე მაგრამ ამაზე არ ვილაპარაკოთ ახლა. ფაქტი არის ფაქტი, შედეგი არის დადებული. ძალიან კარგი იქნებოდა, რომ სხვა შედეგი ყოფილიყო, თუმცა ჩვენ მაინც ყველანი ამ ქვეყნის მოქალაქეები ვართ, განსაკუთრებით პოლიტიკოსები, ვალდებულები ვართ, დავრჩეთ იმ მოქალაქეების გვერდით, ვისაც უნდა, ვისთან ერთადაც უნდა ავაშენოთ. ხელისუფლება არ არის, მარტო ხელისუფლების არ არის ეს ქვეყანა, ჩვენი ყველასია და ყველა საზრუნავი არის ეს ქვეყანა. ასე რომ მე იმას ვიტოვებ, რომ ჩვენ ბევრი პარტნიორი გვეყოლება სამომავლო ძალიან საინტერესო ბრძოლაში. ჩვენ დავიწყეთ ახალი ეტაპი. პირადად ჩვენ, ანუ ეროვნული ფორუმი ამისთვის მზად არის. მე დარწმუნებული ვარ, რომ ბევრი პოლიტიკური პარტია იქნება მზად ამისთვის. იმედი გქონდათ, რომ გადალახავდით ბარეს სხვა პარტიებსაც, რასაკურველია ქონდათ იმედი და იყვნენ დარწმუნებულები, მათ შორის თავისუფალი დემოკრატები, რესპუბლიკური პარტია და ასე შემდეგ. რა მოხდა? რატომ ვერ გადალახეთ ეს ბარიერი? არ ვიცი, სათქმელი ვერ მიიტანეთ ამ მომრჩევლამდე ისე, როგორც პატრიოტთა ალიანსმა? არა, ესე არის, რომელმაც გადალახა. არა, ასე არის. როგორ აფასებთ ამ სიტუაციას? არა, ასე არისო. ძალიან ბევრმა ფაქტორმა განაპირობა ის, რომ პრაქტიკულად პოლიტიკოსების ჩამოშორება მოხდა პროცესისგან. ანუ თუ დღეს ხე გადავხედავთ, როგორ მოცემული. ვინ ჩამოიშორა, ანი როგორ ფიქრობთ? სისტემამ, სახელმწიფო სისტემამ და ალბათ ამში ამ პროცესში ჩართულიყო ბატონი ბიძინა ივანიშვილიც. მე არ ვიცი. ალბათ ის იყო ჩართული ვინაიდან და ამის თქმის საფუძველს მაძლევს ის, რომ მას სურდა, რომ საკონსტიტუციო უმრავლესობა ერთი 100 მანდატი სჭირდებოდა მას პარლამენტში. ეს პირდაპირ გაიგო სახელმწიფო სისტემამ, სუსმა. შესაბამისად ალბათ დაიხაზა სქემა, რომელიც სქემის მიხედვითაც ეს, როგორ ვთქვათ, ახლა ეს დირექტივა დავარქვათ თუ ეს მოთხოვნა შესრულებულია იმაზე უფრო კარგად, ვიდრე ვინმეს წარმოედგინა და 100-ზე მეტი მანდატი ექნება ქართულ ოცნებას. ძალიან სამწუხაროა, რომ ეს ასეა, ვინაიდან ჩვენ ყველამ ერთად წავაგეთ ახლა, მხოლოდ პოლიტიკურმა პარტიებმა კი არ წავაგეთ. წავაგეთ ჩვენ და ხალხმა, მოიგო ქართულმა ოცნებამ. წაგებული დარჩა საქართველო. აქედან გამომდინარე ჩვენ წაგებული პოლიტიკური პარტიები, წაგებული მოსახლეობა და ეს არის აბსოლუტური უმრავლესობა, იმის მიხედავთ, რომ მან არჩევნებში მონაწილეობა მიიღო, ვალდებული ვართ, რომ საბოლოოდ არ წააგოს ჩვენმა ქვეყანამ, ამიტომ იწყება ბრძოლის ახალი ეტაპი. ბევრად უფრო საინტერესო, ბევრად უფრო მნიშვნელოვანი, ვიდრე ვთქვათ, იქნებოდა ის, რომ აღმოჩნდებოდით პარლამენტში. თუ ჩვენ დღეს გვაქვს ეს გამოწვევა, რომ არ უნდა დაუშვათ ავტორიტარული რეჟიმის გაძლიერება ქვეყანაში და ამას ჩვენ ხელს შეუშლით, მე ვფიქრობ, რომ ეს ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ფუნქცია არის პოლიტიკური სპექტრის. და ბოლო შეკითხვა მაქვს თქვენთან, აი ამ ყველაფერს, რა ინიციატივაც აქვს ეროვნულ ფორუმს, პროდასავური ძალების გაერთიანებას გულისხმობ და ერთად ბრძოლას, რა შედეგი მოჰყვება? იმიტომ რომ დღეს ჩვენ რესპუბლიკური პარტიის მხრიდანაც მოვისმინეთ შეფასებები ამ საკითხზე და მათაც აღნიშნეს, რომ პარტიას ასე ვთქვათ, არ გააერთიანებენ სხვა პარტიაში და ის დამოუკიდებლად განაგრძობს პოლიტიკურ სივრცეში არსებობას და ფუნქციონირებას, რა და არ მოჰყვება ამ ყველაფრის პრაქტიკული შედეგიო? რა შედეგს ელოდებით თქვენ აი ამ ყველაფრის შემდეგ, თუ ეს ინიციატივა განხორციელდა? ჩვენ გვინდა, რომ შეიქმნას დიდი პოლიტიკური გაერთიანება ევროპული, იქ იყოს თავმოყრილი რესურსი, რომელიც უდაოდ არის დღეს პოლიტიკურ სპექტრში. მოდით ახლა ვთქვათ, რომ არის. ახლა მე ძალიან ბევრი განცხადება მოვისმინე, რომ უნდა იყოსო ესეთიო იდეის ირგვლივ გაერთიანებო. იდეა არის ეს, სწორედ ევროპული ქვეყანა თუ გვინდა და თუ ზუსტად ვაცხადებთ, რომ ჩვენ ევროპულ ქვეყანას ვაშენებთ, მთელი თავის გამოწვევებით ეს უნდა ვიცოდეთ როგორია და რა სჭირდება, როგორ უნდა შევქმნათ ესეთი გაერთიანება. მე ხა მართლა ძალიან შორს ვარ იმას რისგან, რომ ვინმეს ძალით რაიმეს თავზე მოახო, მაგრამ ზუსტად ვიცი, როგორც კი ესე ეფორია გაივლის, რა თქმა უნდა პარტიები დაფიქრდებიან, რომ სტრატეგიაში რაღაც შეიცვალოს. და ეს რა თქმა უნდა შეიცვალოს სტრატეგიაში. გასაგებია. კარგი, ძალიან დიდი მადლობა კიდევ ერთხელ იმისთვის, რომ ჩაგვერთეთ პირდაპირ ეთერში და მეც მინდა გადაგიხადოთ მადლობა. ასევე მინდა გადაუხადო მადლობა ჩვენი ქვეყნის მოქალაქეებს, ყველა ადამიანს უკლებლივ, ვინც გაიაზრა, ვინც ვერ გაიაზრა, ვინც ცოტა ნაჩქარევი გადაწყვეტილება მიიღო არჩევნებში მონაწილეობისთვის და ძალიან მინდა მათ თხოვო, რომ სხვა დროს, სხვა არჩევნებში ჩვენთან ერთად კარგად გაიაზრონ
ის პასუხისმგებლობა, რომელიც ახლავს იმას, რომ იყო ამ ქვეყნის მოქალაქე. Ამ ქვეყნის მოქალაქეობის პასუხისმგებლობა დაბადებით ჩვენ გვაქვს ყველას, როგორც ჩვენი მომავლის წინაშე, ისე ჩვენი წარსულის წინაშე. Მე იმით ვიტოვებ, რომ ეს იქნება ბოლო არჩევნები, როდესაც ჩვენ ვილაპარაკებთ იმ ბინძურ და მახინჯ ფორმებზე, რომელიც გამოიყენა სისტემამ, რომელიც ემუქრება ჩემი ქვეყნის ხერხემალს. ჩვენ ვალდებულები ვართ პოლიტიკოსები, რომ ეს არ დავუშვათ. გასაგებია, ძალიან დიდი მადლობა ანი კიდევ ერთხელ იმისთვის, რომ ჩაგვერთეთ პირდაპირ ეთერში, ანი მიროტაძე ეროვნული ფორუმიდან საუბრობდა ჩვენს ეთერში, რომელსაც ვემშვიდობებით, ჩვენ წიმცირე სარეკლამო ჭრაგველდება და დაბრუნდებით რამდენიმე წუთში უკვე პირდაპირ ეთერში დროებით.